რა არის დეტოქს პროგრამა და რა სასიკეთო ცვლილებებს მოგიტანთ თითოეულ თქვენთაგანს? ჩემი დღევანდელი პირდაპირ ეთერის თემა იყო ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენ ედიშერაშვილი, შეგიძლიათ მოიძიოთ, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები გელით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხო, ჩვენ ეხლა დავიწყეთ მარათონი დეტოქსი, კიდევ გვიერთებიან ადამიანები და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გამოიყენოს მარათონის ეს ვერსია, იმიტომ რომ იმდენი მოწვეული სტუმარი გვყავს. ექიმი გინდათ, ნუტრიციოლოგი, ფსიქოლოგი, გიპნოტოლოგი, რეგრესოლოგი, კოსმეტოლოგი, მასაჟის რეაბილიტოლოგი, ანუ თითოეული მათგანი თქვენ განკარგულებაშია. კითხვები დაუსვით რაც გინდათ. ნუ რა თქმა უნდა მარათონის წევრები. თითოეული მათგანისთვის, თითოეული ჩვენთაგანის, ანუ იქ სპეციალისტების კონსულტაცია საჩუქრად, ესეთი რამე არ მომხდარა და იქ იქნება ვიდეოზარები, რომ გაერკვეთ გაჯასაღებას თემაში. ასე რომ ეთერს მოусმინეთ და მერე შემოგვიერთდით.